გამარჯობა ძვირფასო ტელემაყურებლებო. ეთერშია გადაცემა ჯასპარნასი და ამ თავითვე გეტყვით, რომ ჩვენ დღევანდელ გადაცემას სულ სხვა ერფერი ექნება. ტრადიციული რაღაც ესეთი კონცერტებისა და ვიდეო მასალის ჩვენების მაგიერა დღეს მე შემოგთავაზებ საუბარს, მეტად საინტერესო საუბარს ჯაზის შესახებ. და ეს მეტად საინტერესო საუბარი იმითია განპირობებული, რომ დღეს ჩვენს გადაცემაში სტუმრად მოვიწვიეთ, უпростоრად სტუმრად ვიმყოფებით ჩვენ ცნობილ მუსიკამცოდნე ევგენი მაჭავარიანთან, ადამიანთან, რომელიც არის ესეთი პატრიარქი ჩვენი ჯაზური მუსიკის და საერთოდ მუსიკალური კულტურის განვითარებისა. და მე მინდა რამოდენიმე კითხვა დაუსვა ბატონ ევგენის, რამე თუ მისი სიტყვა, მისი შთაბეჭდილებები, მისი მოგონებები გასაკვირველია, მეტად მდიდარია ჩვენთვის. და ამ თავითვე მინდა მადლობა მოუხადო ბატონ ჟენიას, რომ მიიღო მონაწილეობა ჩვენ გადაცემაში. მე მინდა ბატონ ჟენია, დიდი მადლობა მოგახსენოთ ჩვენს გადაცემაში მონაწილეობის მიღებისათვის და თქვენის ნებართვით რამოდენიმე შეკითხვა დაგისვათ. მე მინდა პაცემული ტელემაყურებლებისათვის ალბათ ინტერეს მოკლებული არ იქნება იმის გაგება. თქვენ მოგეხსენებათ, რომ დიდი გამოცდილების მქონე მუსიკამცოდნე ბრძანდებით, თქვენი ცხოვრების განმავლობაში ბევრი გინახიათ, ბევრი მუსიკოსის შეხვედრი ხართ, ბევრ მუსიკოს, და მე მინდა გაიხსენოთ ის წლები, ის პერიოდი, როცა ჩამოყალიბდა ჩვენში ჯაზური მუსიკა, ის მუსიკოსები, რომლებმაც დაიწყეს ასე ვთქვათ ეს მუსიკის სტილი ჩვენში. და 20 წუთით თუ შეიძლება ამ პერიოდზე მოგვახსენოთ. ბატონო დარგო, პირველის ყოვლისა მე მინდა დიდი კმაყოფილება გამოხატო იმის გამო, რომ ამ ბოლო წლებში მუდმივ მაყურებელი გახლავართ თქვენი გადაცემებისა. შაბათკვირობით, როგორც ეს მიჯაჭული ვარ ტელევიზორ და კავკასიონის ამ პროგრამას, დიდ ინტერესით ვადევნებ თვალყურს. და დღეს რომ გამოსვლად მიწევს გამოსვლა, დიდი მადლობა ყურადღებისა. ეხლა თქვენ მე ცოტა მოჭარბებული წარმომედგინეთ, პატრიარქეო და ეხლა მთლა ესეთი მე-19 საუკუნის კაცი არა ვარ, მაგრამ საბენერ დიმთავბას ვეკუნი, რომელმაც მოასრო ცოტა ძველის მოსწრებაც და თვალწინ ბევრი სანდროს მოვლენამ გაიარა. Ну албат ეს იქნება უკვე ათაჟერ განმეორებული სხვა თამიერაც, მაგრამ მე არ შემიძლია არ დავიწყო ქართულ ჯაზზე ლაპარაკი იმით, რომ თუნდა ჯერ ომამდე 30-იან წლებში საქართველოში იყო ვოკალური ჯგუფი სახელწოდებით ჯაზ გოლი, რომელსაც ხელმძღვანელობდა ვლადიმერ კანდელაკი. ამის შესახებ ხმა ბევრს არ ცახსოვ და ჩანაწერები აღარ ცხერცა სამწუხაროდ. შემდეგ რეზო გაბიჩვაძის და ნიკოლოზ გუდიაშვილის მიერ ჩამოყალიბების სხვადასხვა დროს საესტრადო ორკესტრები, ჯანო ბაგრატიონის მიერ, მისი ხელმძღვანელობით არსებული საესტრადო ორკესტრი ბევრ კარგ საქმეს აკეთებდა. განსაკუთრებით კი პოლიტექნიკურ ინსტიტუტის ეს მთელი მოვლენა იყო ჩვენ სამუსიკო ცხოვრებაში, ენთუზიასტა ჯგუფი, რომელიც მართლაც თავმიმრევლად ეთვისებდა ჯაზის ასე ვთქვათ ანბანს და ბევრმა მათ შორის მეც იქ კლუბში რეპეტიციებზე და შეხვედრებისას ვეჟიარეთ ხელოვნებას, რომელიც ჩვენში იყო ან თითქმის უცნობია შემდგომ აკრძალული. ჩემი და უფროსი თაობის ადამიანებს კარგად ახსოვს, რომ ერთხელ სიტყვა ჯაზი საერთოდ აეკრძალა და მორი კომუნისტურ ეფემიზმად, ანუ სიტყვად, რომელიც ასე ვთქვათ სხვა რაზგულის მომდა, შემოვიდა მცნება საესტრადო ორკესტრი. თავის დროზე აეკრძალა სიტყვა ოპერეტა და მუსიკალური კომედია დაერქვა. ნამ სულები ჩვენ შეჩვენებები ვიყავით წლების განმავლობაში, ფაქტია, რომ სწორედ იქ თავისებურ ლაბორატორიაში ყალიბდებოდა ის თვისებები, რაც დღეს ახასიათებს და მე ძამიხარო თქვენს გადაცემებში ეს ხაზს გასმეთ არის ყველგან წარმოჩენილი, რომ ეროვნული საწყისი და ქართული ჯაზი არის უკვე თავისთავადი მოვლენა და დღეს ჩვენ მართლაც შევიძლია ვილაპარაკოთ ბევრ საინტერესო მუსიკოზე და
ძიებაზე და მიღწევებზეც. Და კიდევ ერთი ნუ მიიღებთ ამას. Უბრალოდ კათინაურად. Მე ძამიხარ რომ გადაცემა ჯასკო მიღავს არამხოლოდ კარგ მოუბარს, რომელსაც უფლება აქვს. წარმოუდგინოს როგორც უცხოური ვარსკვლავი, თუმცა მე სიტყვა ვარსკვლავის წინააღმდეგი ვარ ეს. Termini jobe astrofizikosebs da astronomebs davodobot. Ну, თქვა ცნობილი მუსიკოსები უცხოური, არამედ სისტემატურად თქვენს გადაცემაში აშუქებთ ქართული ჯაზის განვითარების სხვადასხვა ეტაპებს და იმ მოვლენებს, რომელიც ადღეისოა. ეს, ასე ვთქვათ, მიიღეთ როგორც შემი დიდი კმაყოფილება და ინტერესი თითოეულ თქვენ გადაცემისადმი. დიდი მადლობა, პატრონო ჟენია, თბილი სიტყვებისათვის. მართლაც მე ყოველთვის ესეთ ხაზგასმით ვამბობ, რომ ჩემს გადაცემაში ყოველთვის მინდა, რომ უცხოელ ცნობილ მუსიკოსებთან ერთად წარმოვაჩინო ქართველი ჩვენი მუსიკოსები, ჩვენი შემსრულებლები, მათი მცდელობები, მათი მეცადინეობები ამ ჯაზურ მუსიკაში, რაც მე სწორად მიმაჩნია. პატრონო ჟენია, იმ წლებში, ეხა მე ცოტა ახალგაზრდა ვიყავი და ისე ბუნდოვნად მახსოვს, უფრო ჩამოდიოდნენ საზღვარგარეთის ცნობილი მუსიკოსები. მე უფრო ეს სტედ ჯონსი და მელუისის ორკესტრი მახსოვს. არ შედარებით ახალგაზრდა ვიყავი, მაგრამ ვიცი, რომ მანამდეც ჩამოდიოდნენ, ხო? კი, ერთი ყველაზე დიდი მოვლენა იყო ბენი გუდმანის ორკესტრში ამოსვლა 62 წელს. ეს მართლაც იყო უდიდესი მოვლენა ჩვენთვის. შემდეგ იყო კიდე ერლ ჰაინსის ორკესტრი, მახსოვს სპორტის სასახლეში გამოდიოდა და რა დასამარი ჯაზ როგორც ხელოვნების ამ თავისებურ ჟანრს ჯერ კიდე ამდენი მომხმარებელი არ ყავდა. თბილისში და სპორტის სასახლის ბება დარბაზი ნორბილად როგორც ნახევრამდე სარ იყო გავსებული. მაგრამ მოდეთ ისიც გავეხსნათ, რომ შემდგომ წლებში როცა თბილისში ტარდებოდა ფესტივალები 76-86 86-ში განსაკუთრებით, ბოლო ფესტივალი 89 წელს და აქ არ შემიძლია არ აღნიშნო საქართველოს ფილარმონიის დიდი მუშაობა. შემდგომ ფირმა მელოდიაში გადასული ბატონ გაიოს კანდელაკი საოცარი 8 წლი. იცით, ეს იყო ზოგჯერ ავანტურის ზღვარზე ზოგი რამ გაკეთებული. მოსკოვსაც ვიღენებდით, რა ვიცი, პირდაპირ უშუალო კონტაქტები იყო უცხოეთანაც და ის რაც მაშინ კეთდებოდა იმ წლებში, მართლაც დავიწყარია. მარტო არტ ბლეიკის ჩამოსვლა თბილისში არის უდიდესი მოვლენა, რომ არაფერი თქვა, უამრავ სხვა დიდ მართლაც პირველ ხარისხოვან, ასე ვთქვათ, მართაც დღევანდელი გაგებით გარ ვარსკვლავებს რო უწოდებენ თავის თავს გუშინ გამოჩეკილი ახალბედა მუსიკოსი, არამედ მართაც მსოფლიოში აღარებული მუსიკოსები ღებულობდნენ მონაწილეობა. და რაც მთავარია, რომ ამ თბილისის ჯაზ ფესტივალებზე მე ამ რამდენი ღმერთისთვის წავაწყდი ძველ მასალას მოსკოვის ჟურნალებს და იგორ კოსოლუბენკოვი არის ესეთი ცნობილი ჯაზ კრიტიკოსი, მის ველწარელს წავაწყდი 86 წელს გამოსულ, სადაც ზანაღმა ანალიზს უკეთებს ჩვენ იმ დროინდელ ფესტივალს და საოცარი სიამაღით გადავეკითხა ის ტრიკუნები, სადაც ეს აღიარებული და სოლიდური კრიტიკოსი ხაზგასმით აღნიშნავს, რომ ყველაზე დიდი მიღწევა ფესტივალის მარტო ის იყო, რომ აქ ჩამოვიდნენ უცხოელი, არამედ რომ მათ გვერდით გამოდიოდნენ იმ დროინდელი საბჭოთა კავშირის და პილდერეიქში ქართველი მუსიკოსები ძამნიშნელოვნად. და კიდევ მეხარხულება ეხლა უნდა მიიღებთ ამას კომპლიმენტს, მაგრამ ძალიან სასიამოვნოა, რომ იქ თამაზ ყურაშვილიც არის აღნიშნული როგორც ერთ-ერთი ლიდერი იმ ფესტივალისა და თქვენი მოგრძელებული გამოსვლა მაშინ, სადაც სწორედ კოსოლუბენკოვი აღნიშნავს, რომ განსაკუთრებით სასხარულო იყო ოთარ მაღრაძის მიერ წარმოდგენილი ქართული ეროვნული კომპოზიციები. მაშინ ეს იყო თქვენი პირველი ნაბიჯები ამ მიმართულებით და ამ ბოლო წლებში რამოდენიმე კონცერტი თქვენს მიერ გამართული და მიზანდასახულად წარმოჩენილი თქვენი ეს ძიებები ეროვნული ჯაზში ძალიან საგულისხმოა და ანგარიშ გასაწევია და გისურვებთ დიდ წარმატებას ამ მიმართულებით. ასე რომ ჩვენში უცხოელი მუსიკოსებიც იყვნენ ჩამოსულები და თანდათანობით ყალიბდებოდა ის პროფესიონალიზმი, რომელმა საშუალება მოუხსნა შემდგომ ფესტივალების ჩატარებისას ყოველგვარი ბოდიშის და იმის გარეშე, რომ ვიცი 1913 წელს ამ დონეზე იყო და ამ წელს ამაზე ამ ხელნების გვერდით წარმოგვიჩინა ჩვენი შესაძლებლობა. მე ყოველ შემთხვევაში კარგად მახსოვს, როცა სწორედ ბენი გუდმანის ორკესტრის ჩამოსვლის დროს პოლიტექნიკურ ინსტიტუტის კლუბში მოეწყო ჯემ სეშენი, სადაც მშვენივრად გამოვიდნენ ჩვენი მართლაც ვეტერანები, ეგეთი როგორც ანვერ ხმირიოვი თუ ბევრი სხვა ისეთ მუსიკოსების გვერდით, რომლებიც ნუ რა ვიცი ქუხნან მაშინ და ეხლაც უკვე ქრესტომატიული სახელებია ჯაზის ისტორიაში და არაფრით ნაკლები არ გმოს ჩვენი მუსიკოსები იმ წლებში.